Argit, da, baton auditor, agramatica, tuiton, sacartulos, istorie, arician, ehla, ager, Levan Berzenișuri, mertcui, imdres, camovida, escaci, agine, reclame pe. Auk zalet metki, amas, universitete, și siarul metki. Universitete, și chiar am mașini, vergamoi, cu anamas, sahem, tipo, pirvali, arhida. Me mai interesem, ca tu am tavrobis, gineva și tu pus sihtit, martla, mașini, vergavi, că halkma șeileva, șețualul, stavis ritorica, ucura. Vis, vinski, am tavrobis, zaginem, scola, pirvali, arhida, gamce zebuli, sahem, tipo, universitete, și ari. Me megonaro im acțiebis mere rodesat სახელმწიფო მოხელეები დროშებს აკლებდნენ იქა რუსთაველზე და მთავრობის ჩამოგდებას ითხოვენ ტელევიზიიდან ვერ გამოიყვანს სახელმწიფო არქებიდან ცხოვრებაში არ გქონია ესე იგი მიწვევა არც თქვენ არც მე არც ეს კონსერვატიული შეხედულების კონე ადამიანს ამ ბოდიში და ლესბოსელი ქალის ტელევიზიიდან რომელმაც ლესბოსელურ სერიალებად აქცია მთელი პირველი არხი და ლევან ბერძენიშვილმა მორიგი აღმოჩენა გააკეთა, ზვირფასო მეგობრებო, ერეკლე მეფე მოღალატე თუ გამოაცხადა. Mere, David Aghmashenebis, mere, ყველა idioti მეფე ყავდაო. Ვაჟა-ფშაველა, ის აკაკი წერეთელი, ის ჰეი თქვენ არაგველებოს ტრაჩობილი ლექსად მონათლა. ხო და მე ლადო ასათიანის ქნილება და ლადო ასათიანის მიწაში ჩადო, ისე და არ ვიცი და არ ვიცი აი ეხლა გამოვიდა აგერ და თქვა რომ ისაო რა ქვია შუშანი კი იყო ნაძირალა და მაიმუნი და რა ვიცი გათახსირებულიო რა წმინდანზე ესეთი რამე იკადრა მე რო სკოლაში მივიდე უნდა თქვა რომ შუშანი კი იყო შესანიშნავი პიროვნება და ისე საჯარო თუ მკითხავ გეტყვით არანაირი ახლოსაც არ გაუგია შუშანიკს იმ ქრისტიანობასთან რომელსაც ქრისტე გადაგებდა ახლოსაც არ გაუგია ბოღმის სიძულვილის და ბოროტების ქალია შვილების ზუდა სახელის გაგონება წარმოდო და მათი. ხო ესა წმინდანი რომელიც არის პროპაგანდისტულ ნაწარმოებში აი ასეთი. მე ისი რა მაინტერესებს კაცო? მე რა მაინტერესებს ისი? ამ წმინდანების დაცვა მარტო ჩვენი ერისკაცების მოვალეობა არის? პატრიარქი ეხა რომ იყოს ჯამთელად გამოვიდოდა და გააკეთებდა განცხადებას და შესაბამისად ეხლა არავისის ჩამოხჯობას არ მოითხოვდა და დახრეტას, იმიტომ რომ პატრიარქი არის და შემდობი არის, მაგრამ ვერ გავიგე კაცო, ამ წმინდანებს რო ასე ყოველდღურად ეხებიან, ცოტა რაღაცა ჩვენი დედა ეკლესიამაც უნდა ამაზე აღიმაღლოს, ხმა, იმიტომ რომ მე რატომ მივმართავ დედა ეკლესიას? იმიტომ რომ მათი პრეროგატივაა ეგ ერთი და მეორე კიდე ჩვენ არ გვისმენენ და იქნება მათ მოუსმინონ. Შეიძლება ესეთი რაღაცა, ეს ნაძირალა წმინდანს როგორ შეურაცხყოფს, მაინტერესებს. ეს საქართველოს ეკლესია წმინდანად შერაცხა შუშანიკი. ვერ გავიგე, ეს არაფერი წმინდა აქ ქვეყანაში აღარ არის დატოვეს აღარაფერი. ესე იგი ამითი რას გვეუბნება დასავლეთი? ეხლა თქვენ გონიათ ეს ლევან ბერძენიშვილმა თქვა ესა? ეს ამერიკის შეერთებულმა შტატებმა თქვა ბერძენიშვილის აყროლებული პირით. რომ უნდა კონდეს ქართველ კაცს განცდა იმისა, რომ ჩვენ ვართ სულელები, დებილები, არც ომი მოგვიგია, არც მეფე ყოლია, არც წმინდანი ყოლია. ეხლა ბავშვს რომ უთხრა, სულელი ხარ, სულელი ხარ, სულელი ხარ, დაიჯერებს, რომ ის სულელია. ანდა ეს, რომელსაც მუდმივად ეუბნები, რომ შენ ხარ იდიოტი, შენ ხარ სულელი, არაფრის მაკნისი, ამ რათაობა უნდა გაიზარდოს მერე ერმა? ამიტომაც არის ბავშვებს რო შეთქვი, აი ისა რა ქვია, სადგინდა, წავალ უცხოეთში. დედა და მამა შვილს იმას კი არ ეუბნება დღეს, რომ შენ სამშობლოსთვის უნდა გაწირო თავი. არა, შვილო, შენ უნდა წახვიდე, კარგად ისწავლო, ბევრი ფული კონდეს. სამშობლო ამოგდებულია საერთოდ იმიდან, რა ქვია, ცნებიდან. აი, ბატონო დიტო, ერთხელ ვიყავი ნამდვილ ტრადიციულ ქართულ ოჯახში. და ნუ ეხლა ტრადიციულ ოჯახში იმ კუთხით, რომ პირველი პირები, ისა რა ქვია, ბაბუა და ბებია არის ტრადიციული, ნუ კონსერვა. და ეხლა რას მე ეხლა არ მიდა ეხლა შვილები რას იძახიან? ქალბატონი, რომელიც გათხოვილია და ამ ერთი როდის მოისპობა ეს ქალიშვილობის ინსტიტუტიო და მე ვიფიქრე ეხლა ეს კაცი მამამისი თავში ალბათ ნუ რაღაცა იტყვის მეთქი არა გაყუსული ეხლა ქალიშვილობის ინსტიტუტი მართლა იმისი არ იყოს ეხლა აპკზე კი არ არის მარტო აქ საქმე აქ იმაზეა სიწმინდეზე არის და ამ სიწმინდეა ეს ისა რაღაცა გარკვეულწილად ეს რომ ადამიანი ესე არის ქართული ცეკვაც კი აი თუ დაკვირები ხართ ქალი კაცს არ ეხება ცეკვის დროს დისტანცია არის. იმიტომ რომ ეს არის გარკვეული მორიდება, გარკვეული პატივისცემა. და ის ქალიშვილობის ინსტიტუტიც იმიტომ არსებობს, რომ
Ragața sitzminde iqo sam kveqanashi shenarchunebuli. Komunistur, ai komunistur epokashi, ai bevri kitkhulobs eklesiebs ro angrevden es kveqana rato ar dashala da daangria gmetmo. Getqvit me. Imito ar dashala da daangria gmetma ro gmetma itsoda ro iqo boroti zala mashin, es mashi komunisturi garkveuli ais mere uke sheitsvala printsipshi komunistemats gaanebes tavi eklesia. Ftis gmobelta sekta iqo. Ftis gmobelta sekta iqo. Da, ისინი ძალადობდნენ, თორე ხალხი არ იყო ეგეთი განწყობილებები და თან კიდე თუ იყო ძალადობა ზნეობრივი სტანდარტი მაინც მაღალ დონეზე იყო. Ანუ ადამიანები ეხა შეიძლება ეკლესიაში არ დადიოდნენ, მაგრამ ზნეობრივი და მორალური სტანდარტი იყო უმაღლეს დონეზე. Და დღეს ჩვენ რას ხედავთ? ეკლესია არავის არ უნდა და პლუს დაემატა ის უზნეო და ამორალური საზოგადოება. უზნეო, ამორალური, გაღწედილი საზოგადოება. Da, ყველგან ხედავთ, ასეთი რამეები არ ხდებოდა კომუნისტურ ეპოქაში, რომ ბოლიშ და ცოლი გაბოზებული, ქმარი გაპიდარასტებული, მე ვიცი შემთხვევები, რომ კაცმა მოიყვანა ქალი ცოლად და ძმა, რა ქვია, მე მამამთილმა, რა ქვია, მე ქალი პატარძლის იმან, რა ქვია, მამამ შეუსწრო თავი სიძეს სხვა კაცთან იმაში. ქუთაისში მოხდა ეგეთი ამბავი. ესეთი ფაქტები საშინელებები ხდება დღეს, ესე იგი, ქალები იმაზე კი არ დარდობენ, რა ქვია, ქმარი რო უღალატებს მას, იმაზე დარდობენ კაცთან არ გვიღალატოსო. თორე ქალებში სიარულზე აღარც არის უკვე ლაპარაკი. ხო და ესე იგი, აი ესეთი საზოგადოება შეიძლება რაღაცის ის იყოს, რა ქვია, მერე ღვთის რაღაცა რო მადლის და მომსწრე, დავით გარეჯიო, დავით გარეჯიო, ყვიროდი და დავით გარეჯი, არც დაბრუნებული არაფერი და აზერბაიჯანი ჩვენი მეგობარიაო იძახიან. Ყველაფერი უკუღმატრიალებს ხალხო. Კაცი მივედი ერთ-ერთ ოჯახში ვიყავი კიდე. Მე ვლაპარაკობ ხშირად ხდება, ხა ერთი ოჯახში კი არ ყოფილა. Ყველგან აი ესეთი განწყობილებები ხდება. Მივას პატარა ბავში რაღაცა მღერო და იმას უცხოენაზე და შვილომეთქი ხა სულ უცხოურად ლაპარაკობს, სულ უცხოურად იმაშვებაო და ამბობს რომ უცხოეს უნდა გავყო ცოლათო და მე ვთქარი შვილო შენ ქართველი ხარ, ქართველი გოგო ხარ, ქართველი ხა ის შენ უნდა ქართველი ხა, იმიტომ რომ ის мама მისი მეუბნება. ეხლა საზღრები მოიშალაო, კაცო მაგის სულ ერთი აღარ არისო, სად მიზე გათხოვდებაო. აი ესეთი დედმამა რო ეყო, დედმამებით რო არის საკსავზე. აი ამ შობლებმა რა შვილები უნდა გაზარდოს და ეს ერთეულები ხო არ არის? დედა რო იმას იტყვის, როდის მოისპობა ქალის შვილობაო? мама რო იტყვის, რა მნიშვნელობა აქვს ჩემი შვილი ვიზე გათხოვდებაო? მაინტერესებს ამათმა რა შვილები უნდა და ესეთი საზოგადოება გვაქვს ჩვენ ძირითადად. და მე გვიკვირ ჩვენ რო აი გამოვა პარლამენტთან ვიღაცა და იტყვის აი ესე ცისაძაგლეს აი ეს და მე გვიკვირს რომ რატო ლაპარაკობენ ესენი ამას აი უჩვენოთ ახლა ეს ბომჟებმა გადმოვინაცვლეს პარლამენტის წინ სალომეს ბომჟურა დავახია ეს სათვალეები რომ იქაც წყლის ჭავზე იხტუნავა ფანიკოს ავახია აი ეს სამაჯური ხო და პირველ კონცერტზე გამოვედი კი ბატონო და ეხლა დგავართ აქ ექსკლუზიურად იმ ჯვარის ფონზე რომელიც მოძალადებმა დააარსეს და ბომჟები ამას აუცილებლად ავიღებ ხო ასეა შემოერთება თუ გინდათ მაგ ბაჭავ ბომჟებს გაუმარჯოს ჯო ჯო ხო ერთი არის სტეფანე როა ღებრიშვილი მომღერალი იმისი გოგო არის მეორე არის იმ დასავლეთმა რო გმირად შერაცხა იქ წყალს რო წყალი რო შეასხა იმან რა ქვია თქვენ კარგად გასაცოთ აი აქციზო წყლით რო დაშლა ხდებოდა და რო ცეკვავდა იმაზე და წყალზე მოცეკვავდა წყალზე მოცეკვავდა და ჯვარის წინაამდე ჯვარის უნდა მოთხაროთო იქიდან რომ აი ეს საზოგადოება შექმნა ამ განათლების სისტემა და ეს ჩვენი მინისტრი რა ქვია ეს ამილახვარი ხდება იმ ხალხს და ხდება იმის მაგრა შეხვდეს ელიზბარ ჯაველიძეს შეხვდეთ თქვენ ბატონო დიტო იმიტომ რომ ეხლა აღარ ვიტყვი უკვე რომ მე ბატონი დიტო მემეტება რაღაცა რექტორობისთვის და რაც ეს თქვი მის მე ამ ხალხს ტრები შეეძინა და აღარ ვიტყვი არა თავი შეჭმოდა აღარ ვიტყვი იმიტომ რომ საქართველოს საერთოდ ეგრე არ დუგი ადამიანს რომ ტრები შეეძინო უნდა პირიქით ათქვა არ უნდა თქვა არა ბატონებო და ჩემი პოზიცია ვთქვი თორე ეხლა ვიღაცა მიფიქრა მართლა რექტორატ ნიშნავენო და არ ნიშნავენ არა სურვილი მაქვს მაგრამ ეხლა ერთი რამე არის რომ ბჭო იმის მაგვრად მართლა აი შეიმუშავდეს კონცეფცია შემუშავდეს კონცეფცია რომ გადავარჩინოთ ეხლა ეს ბავშვები პროდუქტია იმ განათლების სისტემისა თორე ესერი თავისი თუ არ შექმნილა რატო იყო რომ ჩვენ დროს აი როცა ხო 90-იანებში ამას ვერ გაბედავდა იმიტომ რომ ჩვენ ვიყავით ეროვნული მუხტით აღსავსენი ხო როგორ შეიძლება და რომ ესეთი რამე ეთქვა ვინმე იმიტომ რომ სულ სხვა მუხტი იყო და დღეს სულ სხვა მუხტია ეს არის